Moglet chemo dzirfasebo dghevandeli chemi gadatsemis stumrebi arian rzal mamamtili aracheulebrivi unichieresi Mariko Ebralidze da misi mamamtili batoni Merav Dolidze. Ძალიან გამახარეთ, ძალიან გამახარეთ. Დიდი მადლობა. Ესე იგი, არ ვიცი რა, რა ვთქვა. Მე მგონი ქართული ტელევიზიის სივრცეში ასეთი სტუმრები არ ყოფილან და ამიტომ თქვენი აპლოდისმენტები არაჩვეულებრივ გზავს და მამამ თილ შეურბათ. Მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. Ესე იგი, Mariko, მე ვიცი რომ ხელცარიელი არ მოსულხარ. Simgheras ar gulisqob. Mamamtilis vitsaqia. Qelanairat dakhundzluli movedi genas mari. Tu simgherits, tu kheldamshvenebuli da ase shemde. Ese igi, autsivat gadmoval tkuenze, me minda ro ase didi pativitsema tavshive gamokhato ro shorixidan chamovdanit amaze mogvianebit, magram mtavari am shemtkhovashi, shen shemtkhovashi mait simgheris premiera. Mă uitsi rom chem gadatsemashi qovel shemtkhovashi khoasia da me minda rom moklet gvitkhra ra khteba me uitsi ro zalyan magari simghera da ra versia vi rogo ranairat ra iko ese gi nu ki batono davarkvat premiera zogodats tkuendan ragats debiuti ari chemi da ra simghera tsaruna momentana es autsilvot premiera ikneba da tumtsa es simghera qolastvis zalyan zalyan saqvareli mrude tu gaqs kheli romelits datodoyashvilis spektaklistvis sheikmna ukve ganskhovebuli aranjirebit შექმნა ნიკამ და ეს ხო ნიკა მემანიშვილმა და ეს ფონოგრაფი ნიკა ჩემი შვილიცაა ხო რა თქმა უნდა ხა დრუპი მარა ხო ჩვენი სცენარისტი დრუპი მთლად ნიკები ბევრია ნიკები ბევრია ხო მაგრამ ეს ნიკა რაღაცა ასოცირდება რაჭოლთან მემანიშვილთან და რაღაცა ეს ფონოგრამა ესე მოვიპოვე და მთლად პრეზენტაციას და რაღაც ესე თქვა დებიუტია ჩემი თქვენს ეთერში ესე იგი შეხედე რა ეს ამ ხელა ფილარმონია ხალხი ჩამოთვალება რამდენმა ადამიანმა იმუშავა ჩემ გადაცემაში მოსულიყო ეს სიმღერა რა გავაკეთე არ ვიცი ეგრეა ეგრეა ესე იგი სიმღერას მოგვიანებით დაუბრუნდებით აუცილებლად როგორც გითხარით ახლა მინდა რომ ოჯახზე ვისაუბროთ მე ვიცი რომ ხარ გურული ესე იგი გურულების რძალი ხარ ხო ხო გურული არა ვარ ხალხნო თქვენ შეცდომაში შეგიყვანეს ხო მე მაგვარი გურული თორე ისე მთიული ვარ აი როგორი ხო და მასე იყო მეზგურული მეგონა მაგრამ გიგევიცანი მერე ქემი ვხდი რაც ხარ შეგეძლო შევეპარე ოჯახ მერე რო აღარ იყო საშველი გიგევიცი ხო არა ფასად ვეღარ წამიღეს მერე და დანებდნენ ხო მაგრამ ხო კარგი დამოკიდებულება გქონდა კი აბსოლუტურად ნუ დედა რა უნახე ვარა ყო შენ და კარგი ესე იგი ეგეთები არ თქვა როგორც ხდები მაგრამ იუმორი შეხვედრაა და ახლა იუმორი თუ მოიგე იუმორში ნუ იზამ ეხა მთლაც იმას დედა ამათ რა გააჩინებს თუ დაერები ესე იგი ისე გიყვარს მამამთილი რომ უყარხარ მამამთილს შემოკარგო რომ მარტო არ გამოგიშვა რა ექსი ნამბილია ექსი აბა რა ბატონო მე რა ყოფილ ხარ სტუმრად მსგავს გადაცემაში არა მსგავს გადაცემაში არ ყოფილი ვარ მაგრამ იუმორი ბევრი მქონია ხო რა შეხება იუმორთან ხო ახლა წარმოვიდგინია გურიაში რა ხდება ე მერაბი ატელევიზორში კარგია ჩოხატაურის რაიონიდან ხართ ხო დიახ ჩოხატაურიდან ახლა იქიდან მოდიხართ გუშინ ჩამოვედი უფრო სწორად იმიტომ რომ თბილისში ორი იმდენი დრო ჭირდება თქვენამდე რომ მოვიდეთ ეგ უნდა მეთქვა და რა გინდა გურულია გას დავასრო ყველაფერი კი ბატონო ესე იგი მე ხა როგორი ამბავია ცი გურიაში ახლა არის ყურძნის კრეფის დრო და მოგაცდიდე ცოტა კი ბატონო ხო ამიტომ ახლა მაგრამ ჩვენ არის ცი ჩვენ უკვე რთველი ჩავატარეთ და ღვინო წამოგიღეთ უკვე გამზადებული გამზადებული ალევიშალიზა გურული გურული ჭყავერი ბატონო დიდი მადლობა დიდი მადლობა ო თან ორი ბოთლი ყოფილა გურული ჭყავერი და შეგვიძლია გავუმასპინძლდეთ შემოგევლეთ თქვენ ერთი ის გამახსენდა ხო იცი კიდე არის მაგ რაღაც ადამიანო უკანაწაი ხო და რა არის ისიც სანამ ჩემთან საუბარ დავიწყებდეთ ასეთი გამოთქმა აქვს გურულებს და მე მეტეს რატომღაც მე ავაწყე ეს და აი ვანახებს უყელას
Abdul, ce ai trebuit să arăți pasuhop? Daige! Amito, ce ai trebuit să arăți? Abdul! Abdul, ce ai trebuit să arăți? Am asas de vitor să arăți. Bravo, bravo! Ești guruzi, anecdote gamaxen, e ca rutul tandar ca și revit. Radcam, dacă da sare vei ruina obi, ca că caheli, e ca treba guruzi, șacarzi, am din sușie bio. Ruina soda. Ești erceu, da. Urzen so, oh, mai tu ca tlagai! Urzen sa da! Urzen sa da! Ezegi, beuri istorie, e bine knevat, ratunde, hama, saubari, ho! Magra, me mai ce piradul ze mă ocupe, vin mesrai, me ruare, schinos, mai ce piradul imi ce mnia. Mă dic o la neri, ce sau le zgare, ce ghisuit. Dar iar la ițit, me tot au geahur situația și nați o alebivar, scoreva. Cu un respondent, vă biobivar, la mitru, magra. Mesame meulem pasecla, da gabchertiu. Fakti unda chveni respondenti qopilqat. Ara. Ametapze gabchertiu, da atsi anuchi ra ikneba. Choureba akhla, da vitsi, ikne gaigvizos kide siqarulma, da vitsi. Ya, amara. Na laxteba ekhla, rotsa daojaqti, rotsa gavitsani es meugle, vits ekhla chemtan ar tskhovrobda, tskhovrobda ertatavart, sami vaji qvaps, erti kvira zarvatsale da tsavedit. Zvaze, cruizi troiho, matumi, odesa. Da, tu gah, sortal, bat, bev, se, ima, sore, beham, smene, lep, se, hlanat, kma, onda. Rom, ik, morvak, zalši, asa, zahoden, rusula, tam, amati, etma, gram, asa, zahtrenda, ik, ik, restorani, me, ore, sartul, ze, džedebodnien, halkide, aket, kverze, gemi, idga, ik, voc, metroši, ne, es, gemi, tetri, gemi, dar, gaz, Dimitri Šestaković, da, ava, ehla, gemi, da, ja, da, velo, debi, tehla, rodovac, avi, de tehla, gemze, da, mre, da, ucep, germa, misca, sako, iri, da, ava, ama, da, ahla, da, gom, šidor, da, avi, dit, gemze, beda, ce ima, ugle, da, vikne, ptike, da, hel, da, balkoni, da, nemo, restoranis, balkoni, da, mama, ce mi des, ce mi me uglis, na te se, da, Andros, când ajungi, zeti sau treba, mok, te-ti zalien, ca i kaci, cu Amiran Gheorghevici, ca i ești, isit sau cari, umoris patroni, da, Mantua, mașin, pirul, nahreu, gemso, zadni hodi conia. Gemaro, gemaro, zadni hodi misa. Gemso, zadni hodi conia. Da, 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 Romeli dresa salvat legende va da dita, vinc smenele, vinc ucure, vinc arician, meu aric dolize, romeli dolize sac, ara perze heliar, ma moce erili se samo vedi, ketan tome din ea. Aba to nu, a gera vor bici rob de tu, bici am bici rob. Are mu mici eria heliar perze. Ce mă gândesc? Mă gândesc, mari costat cu ni temaru, gau ertianut, pirda pe gadmu, ale ha, kit hoazero, rogori zalia, mariko. Acum, mă uimza, Dimitru, ce mi-ai dat cu aia, rogori, mama, utilia, pot să-i mergi. Cum îi Kada sare? Kada sare? Mama, o la veri, zusta, dar tu da, mama, mama, mama. Ii, da, me, tu ii, se rar, ii se rar, iar la ii, mama, te-ai dat sora de gamige, tra. Se tot, te-ai gurule mai ție, gurule ce are, ii se scoate, și ori să amaze, mi-ai ce mi-ai tuhevi, iar am o derime, ți-l sucat, tu sa. Roi, cneva, ii mesaz mă ucuevi. O la fram de ca ai zalia, ce mi zalia, ii se asert, de dam tilebat, cum am agram, ce mi-aș fi sau câte zi e cu tu. Ei, să vezi, ii se. Nu, nu, ca ce ții cineva. Ii, cu el ganar, ii, de. Bici, de da mai ții zahe, să ce mi-aș fi listu sau nu, da. Bici, de da. Magram, gogos de dat frasit cu isi, sa se amupta. O, avara, am bice miezle od ne. Am bice miezle. Ramote ne mețli sucan, ara lidru gasul, iar tot jaxi var, ce-o hata uși stumra, dar la ce se gândim la darva sahele, quarza sahel, ara sa ce romagram, umor, umor, iada, vad cu apror, zalsa, da, de dam tilșori, zaga, da, zabuli situația, zaga, veru, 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 Și roșevat, pe eclamas, nu se bragați, ți-am uiți, s-a vrut zelom, da? Va vrut zelom, eclamas, ogea, hiase, se ragați, da? Zalian, cargi,
შვილი ყავთ ასეთი ისეთი მეუბნები ახლა რა თქმა უნდა ოჯახის ამ ქალბატონს მის დედამთის და ოჯახის უფროსსაც მაგრამ რომ ვაკვირდები თქვენ შვილს უკეთესი უკეთესი ცოლი ეკუთვნოდა ამ ქალბატონმა აგაშენა ღმერთმა 20 წელია მაგის თქმა მინდა და ძლივსარ თქვით აგეთ რა მაგრამ ეხლა რა მოხდა ეხლა რა მოხდა ეხლა და დაიძაბა სიტუაცია რა და ეს ხაჯამურები აღარ მოდის ჩემთან არც ხაჯამურები არც ხაშლამა ეს ძალი ჩამივლის და არტყამს ნუ მიიტა ცენტრში გაბოროტა შევატყვე ვერ არის შევატყვე ვერ არის კარგად და რაღაცა მოიფიქრო უნდა და მოიფიქრე ესეთი რამე უცებ ახლა შევატრიალე და აბას ადგეგზელო და ძალიან კაი ძალი ყავთ ძალიან კარგი შვილი ყავთ მაგრამ რო ვაკვირდები აი თქვენ ძალს უკეთესი ხმარი ეკუთვნოდა მეთქი და აგაშენა ამ გოგონამაც გოგონამაც აგაშენა ღმერთმა უნდა წამოვიდა ხაჯამურები ცხელ-ცხელი მაგრამ ხაჯამურები იყო როგორ იცი ძროხა ბღაოდა შიგნით უი მეძედა ახლა 8 წელი იწელებოდა იწელებოდა ბევრი ყველი იყო ბევრი ყველი იყო შიგნით თქვენ ასევე ძალიან ესეთი ცნობილი ოჯახიდან მზანდებით ხო ექიმები გახდით კი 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 ახლა ექიმები საერთოდ იცინიან და ხუმრობენ, როგორი მოიფიქრეს და საოცარი იუმორი ჰქონდა მამას. იყო ასეთი კაცი, ხელყურის ექიმი იყო კუკური დოლიძე. დედა კიდე ნათელა ცინცაძე გინეკოლოგი იყო. და ხუთა იყო ესეთი მამალაძე საოცარი პიროვნება. ცხონდეს მისი სული აღარ არის ცოცხალი სამწუხაროდ. და იყო შეხვედრაზე ვარ სადღაც და გვეკითხებიან არა, მეკითხებით ერთმანეთს 93-94 წელია ის საშინელი დრო და როგორ ახარ იქეთაკეთ და ხუთამ უცებ დამასწრო მე და მაგასორე მერაბიასო რა ენაღლებაო რატო ახლა იქ ყველა რა ენაღლებაო დედამისიო ქვეიდან თხედის მამისი ზეიდანო მამაჩემი ყელყურის ექიმი იყო დედაჩემი გინეკოლოგი და მაგას რა ენაღლებაო კარგი ზუსტად მისი სიტყვებია ეს ეს დიდი ხნის უკან იყო და ბატონი კუკური არის მორიგე სამანტყოფოში ღამის 12 საათია და ახლა ამოვიდა ექთანი და მის თავის კაბინეტში ეს მესამე სართულზე იყო და როცა მიმღებში დაბლა მოყავდა პაციენტები და ამოვიდა ახლა ეს ქალბატონი ექთანი და ეუბნება რომ მაღალ სოფლიდანო ჩამოიყვანესო გარდაცვლილიო და ჩამოყვიეთ უნდაო და გარდაცვლილი თვაო მე რაღაც ვიზამო ახლა რა უნდა ვქნაო გარდაცვლილს ახლა რას უზამო და არა ვაყენებ მე რა უნდა ვქნაო და არა თხოვლობსო პატრონით თხოვლობს უნდა ჩამოდო კარგითო მაშინო და ჩავიდა ახლა ჩავიდა მაჯაგაშინჯა რაღაცა იქეთაკე და ქუტარზე რა მოვიდაო ეგეთქა რა მოვიდაო და ხიდან ჩამოვარდაო და რა ხიდან ჩამოვარდაო და მსხლიდანო და არაფერი არ ვიცი მსხლის მე ბალიდან ჩამოვარდილებს კურნალო და ეს კაცი იყო 90 წელს გადაშორებული და კონგრესად იცნობდა ის მისი უშვილები და ატყდა ამბავი სახსოვდა წარი გადაკოცნეს კუგური და წაიყვანეს ეს ჯიქტარი და წავიდნენ და სიცილ ხარხარი დაიღო მე არაფერი არ ვიცი მსხლის ბალიდან ჩამოვარდილებს კიდე შეიძლება რამე მოუხერხო ესე იგი ნამდვილად ვწმუნდები რომ არ მოიწყენ რა მე უგულესაც თუ აქ ასეთი იუმორი. კი, კი, აუცილებლად, ნამდვილად. მე მარე გამოგეყვანა. აა, ეხა ეგრე მე შევთანხმდით მე უგულესთან ერთად მოვალ მამამთილი, მაძლები, დედამთილი და მე თქვენი ადგილი აღარ იქნება. ისე მართალი ხარ. მოდიშით. პირთვით, კაცო, რა პრობლემაა? ისეთი ღვინო მომიტანე, წყალი დამენანება? ისე ეგრო დაგველია სული კი არ იქნებოდა. არ არის პრობლემა, ის სახსნელი არ მაქვს, თორე მაგას ჩემი სცენარისტი დიდია და კვილით ეხავს. გავხერხულია უბრალოდ. კი. აბა, იყო ისევე ახლა კიდე არ დავასახელებ სოფელს, იმიტომ რომ არის წინ მაინც, მაგრამ კარგი სოფელია, მაღანთიანი ადგილია და 92 ფაქტიურად თქვი თუ ხო სოფელია. არა, ის ხო არ ვამბობ. 92 წელია და დარეკე სასტრაფოში, სასტრაფოს გახსოვთ თქვენო, სასტრაფო მანქანიდან აკუმულატორი ამოღებული 12 ვოლტიან ტელევიზორს უყურებენ, რაღაც მაგას სასტრაფოში ხონდა იყვნენ, რომ წავლენ და დარეკეს რომ ახლა არის კვება 90 წელს განაშორებული კაცი რაღაცა ვერ არის კარგად და არ დაგვიშველეთ და ამათ მაგლა აიღეს აკუმულატორი ჩადეს იქ და სანამ ავიდნენ გავიდა საათები და რომ მიადგნენ ჭიშკარს და ხალხია ეზოში და სუნიტრიალებს საოცარი მოხარშულის იმისი ამისი ნუ პურმარილის სუნიტრიალებს რა ხო და ახლა ესენის გამგზავრი არიან თან რა დროა გიცით და ახლა იმარა სოფელი მაინც სოფელია მაინც უყვარს სტუმარი და ის ექიმი განსაკუთრებით და ამ დროს გამოიქცა ამ დროს რა ქვია ოჯახის უფროსი და დაგაგვიანდათო გარდაიცვალაო და ახლა გაგვიანდა ახლა გარდაიცვალა ახლა მომრუნდნენ წამოვიდნენ მაგრამ აი სუნი რო ტრიალებს ახლა ასე არ არის ახლა ასე არა ახლა აი სუნი ტრიალებს ახლა ასე არა ხო და ნახაო მაინცო
Rahao, mai întâi, rahao, ca să. Cățigea! Rahao, a glasat, ca da, mai întâi, rogurarie, rahao, se da. Ce mi da, ca, ce mi da, ca, este. Italian cărți gădatcena. Atunci era clar moviki, tot cu ce. Auzibilat unde moviki, auzibilat moviki, tot imitoro. Visau brio, cei ce am o slujiți, atunci era clar standam. Sau cări pironeba, sau cări canatle publicații. Mă ubrau telema cu rebel sunt de auxa, nu visari. Ara ce ule brio adamene, romelmat. Așa că ce mom tavazaro, atunci mai rapi are și se tip. Genialuri, iumoris, matare beli adamiani, de Italian cărgat cuiba, oda. Tu gîmocți on test ideea, da, didi mandloba amistis mi-am goni, aplaudismente, vino ca amar, tu am cu la primul, da, ucolo ești mandloba. Să ai tot Marico, rogul cesi, suhovul tu samo, când ce unii galați mi-și format i casiaru, adamiane biromule vi tarčanan. Să șirșem trovași, zalian magari talanti i cargeba, sadrat si se ce Raionul Pșida, amitom ce unii gați semi care bi colas tu zgria, ce mozul pasebo, dacă îi rechet, mucțelet, tu kids, tu ești gwerdit, vinme. S-a interesat de mine, scarge istorie, bit, iserom, caigos, pernire, am de cartele, bit, și ținis ca să iese, da, va fi noi ceva. Să tot boți ca nili halfi armita. Atsmet, cu ce ar fi. Ce-am otirit, scuipirit, da. Rokit, ha, rawa, ha, rawa, uic nebida, rodeic, ha, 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 ce mi me copa, me dacă șeni, da, gata, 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 Tavat cargator, cartul izar. Tavato, tavat kiwar, mana te-a nădegat mijinia. Carge. Vergele, uite, me gazile, uite, așa, leva stura me. Vergele, va ghide ce înșa cu drevi. Kibaton, kibaton, aplaudismente. Aplaudismente, bine, mă duc. E să zic, ce mă duc, pasul meu, brevo, arăt ce olibru Adamiani bun. E clar. Hei, dacă nu dau amat, am imartul, e bine, pact, iar ido. Robert sau niște lideri ca sau care emoțional și magram. Imi martule bași, așa ce n-am duilat lideri ca. Cu arm gherit, cu el. Kim, gheris, Kim. Ai am urbot să dau le mereu așa ceva. Ce veni el? Ce să zic? Kim, gheris, mi-e vitine, fara. Dice, bator el dar este alvar, n-am gheri. Kiba? Adre, adre. Mașin ce special? Ai mașcatis mama. S-a axat, lucrat, dar ce mașin gava mea ori, batul meu era vista neîntrat. Cargit, mă că te segi, mi-a azri davosilor, im sakmeș, asta ce în asit cu atem sahure, vid, araceurile privat, ce mi-a zis, va da li arcaus. Oh, n-am tu. Amitom, ara, imitom, factia, mi-a rămas chiar vigonim. Ari, ce mi se hedule bit, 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 ce mi se
microfon, care și hoarga, nu disec, să ne... Burti Moedani, șeni, aplodismente, ula maze Sadamians, unicire Sadamians, badă-n-o mirea, pide vert, că tu ești din Mandoba. Ra ce e heba, ce mă zil pasebo, me, dres, gem și dobevit, momo, mol, huceava tam de da gito, e tara ce o lebru, Mariko Evralize, sa cargi simgherit, magari simgherit, ce era atât mai mult, și eu cu dobit huceava, ce o gol scovătis. Rustavi Orze, ac, am arxe. Să-l amusați, să-l amusați, că el o devite, tatăl meu, ca hanot, cu el am avut droibit.